საოკუპაციო ძალები უკანონო ბორდერიზაციის პროცესს განაგრძობენ. რკინის ღობები ამჯერად ქარელში სოფელ ტახტის ძირის მიმდებარე დაამონტაჟეს. მომხდარი შესახებ ინფორმირებულია როგორც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია, ისე ჟენევის თანათავმჯდომარეები. რა ხდება ადგილზე, ამას ახლა დეტალურად ანა შეპკინა მოგვიყვება ანაგისმენთ. ნატა, სამწუხაროდ ჩვენივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე სამართალდამცველები არ გვაძლევენ საშუალებას მივიდეთ იმ ადგილას, სადაც ამ დრომდე რჩებიან საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები, თუმცა იქ არიან მობილიზებულები, პოლიციის თანამშრომლები და ასევე უკანონო ბორდერიზაციის პროცესს აკვირდება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაც. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ტახტის ძირთან გამოჩნდნენ დღეს დილას. ტერიტორია, სადაც ისინი ამ დრომდე რჩებიან, მდებარეობს სოფლიდან დაახლოებით 300 მეტრში და ესაზღვრება ოკუპირებულ სოფელ გვირგვინას, თუმცა ეს არის საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ტერიტორია და დღემდე ადგილობრივ მოსახლეობას იქ გადაადგილება შეუფერხებლად შეეძლო. დილით უკვე დამონტაჟდა ამ ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერი და მიმდინარეობს აი ამ დრომდე საყრდენი ბოძების მონტაჟი, რომლებზეც შემდეგ უკვე დამონტაჟდება რკინის კონსტრუქციები და აი ამ სამუშაოების შედეგად ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცევა 10-ზე მეტი ოჯახის სახნავსათესი მიწები და ასევე სოფლის ძველი სასაფლაო და შესაძლოა საძოვრების ნაწილიც. მიაქვს ჩვენ ნაკვეთები, საქართველო მიაქვს, საერთოდ იყიდება, ეტყობა საქართველოს, ხო რა გითხრათ? ჩამოვიდა გასაცა სოფელში ჩამოვლენ. მოხნულიც აქონდა, დაფარცხულიც უკვე უნდა დაგვეთესა ხალხს. და იმითი ხალხმა დაკარგა წლიური საარჩო საბადელი, რომ არითიც უნდა იარსებონ. ჩაარჩეს ეს ტრაფარეთი, ეგრე წვარენს რო ჩანს, ეგ ხედავთ აგერ და გაყვენეს ბოლონდისა და ერთი 30 ჰექტარი მაინც არის ჩვენი ნაკვეთი მოყოლილი. ის არის, რა ქვია, სიმინდი, ლობიო, ხორბალი, ზოგსქერი უთესია და წაიღეს რა, ვინ მის წინააღმდეგებია. მაში, როდესაც მთელი მსოფლიო კორონავირუსის პანდემიას ებრძვის, რუსეთის ფედერაცია აგრძელებს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას და ეს პროვოკაციული უკანონო ქმედებები ნათლად ასახავს საოკუპაციო რეჟიმის სახეს. ასე გამოეხმაურა ცოტა ხნის წინ აქ არსებულ ვითარებას შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილის ინფორმაციით. უკანონო ბორდერიზაციის პროცესის შესახებ უკვე ინფორმირებული არის ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და ასევე ჟენევის თანათავმჯდომარეები და აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შეწყდეს უკანონო პროვოკაციული ქმედებები სოფელ ტახტის ძირთან. საოკუპაციო რეჟიმმა განაახლა უკანონო ბორდერიზაცია, რაც არ არის საუბედუროდ სიახლე, მაგრამ აი ამ ძიმე ფონზე, როდესაც ფაქტობრივად მთელი მსოფლიო ებრძვის პანდემიას, წარმოაჩენს ძალიან კარგად საოკუპაციო რეჟიმის სახეს ამგვარი მოქმედებები. ჩვენ უკვე ჩავთეთ ყველა არსებული მექანიზმი, პირადად მე ვესაუბრე ჟენევის თანათავმჯდომარეებს, ისევე როგორც საგარეო საქმეთა სამინისტრომ ყველა პარტნიორთან ქონდა უკვე კომუნიკაცია. ცოტა ხნის წინ უკანონო ბორდერიზაციის პროცესს ასევე გამოეხმაურა საგარეო საქმეთა სამინისტროც უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ნათქვამი არის, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო გმობს ამ პროვოკაციულ ქმედებას. უწყების განცხადებაში ასევე ნათქვამი არის, რომ კორონავირუსის პანდემიის პირობებში, განსაკუთრებით აღდგომის წინა დღეებში, რუსეთის ფედერაციის მხრიდან მსგავსი პროვოკაციული ქმედებები გამიზნული არის იმისთვის, რომ ადგილზე მოხდეს ვითარების ესკალაცია და კიდევ უფრო დამძიმდეს იმ მოსახლეობის ყოფა, რომლებიც ისედაც დაზარალდნენ კონფლიქტის შედეგად. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს უკანონო პროვოკაციული ქმედებები და შეასრულოს მათზე ნაკისრი ვალდებულებები. მანამდე კი საქართველოს ხელისუფლებას ამოქმედებული აქვს ყველა მის ხელთ არსებული ბერკეტი და აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შეწყდეს უკანონო ქმედებები სოფელ ტახტის ძირთან.